ამბობთ, რომ დეკონზე ბრძანდებით, არა? არა, ჩვეულებრივი მღვდელი. ჩვეულებრივი მღვდელი ბრძანდებით. რას დაპრობლემა? 17, ეხლა 19-ში იქნება ზუსტად 17 წელი, რაც მე აქა ვარ. მშვიდობა ჩემო საყვარელო დებო და ძმებო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ გიორგი წმინდაში. ჩვენგან მოშორებით მდებარეობს ტაძარი წმინდა გიორგის სახელობის, სადაც სწირავს მამა გიორგი პავლოვი. მღვდლის ხარისხში. ჯერჯერობით დეკანოზიც არ გახლავთ, მაგრამ მოიპოვა ძალიან დიდი სიყვარული ქართველი ერის და ისიც კი რომ მისი გვარი პავლოვია, ბერძნულ რუსული შეფერილობით, არაფერს არ ნიშნავს იმდენად დიდი სიყვარული დასთესა ქართველ ერში და თითოეულ ჩვენთანგანში, რომ ამას ვერც ვერავინ გაუხსენებს, რადგან მოდი და ესე იქართველოს ნებისმიერმა ქართველმა. ესე ვიტყოდი. ეხლა მე მინდა თავიდან ჩვენს უსაყვარლეს მამა გიორგის დაუსვა შეკითხვა, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? ჩვენ მის კელიაში აივანზე ვიმყოფებით. თავიდან რა მდგომარეობა იყო, აი თქვენ რო ჩამობრძანდით. ეხლა რომ ამდენი ხალხი გახვევიათ, მამა გიორგი. ესე იყო თავიდან, თუ თქვენ ალბათ რა ვიცი, მოგვიყევით რომ არ იყო ესე. რა გადაიტანეთ და ღმერთი რითი გამოგეშებდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, ეს მაინტერესებს. ჯერ ეგერთით უნდა ისე თქვას, რომ დაახლოებით მე დიაკვანი ვიყავი ჯერ. დაახლოებით ერთი წლის მღვდლად კურთხევამდე აი ეს დღევანდელი ადგილი, სადაც ეკლესია მიმდებარეობს, გარშემო ტერიტორია, ყველაფერი თვით ტაძარი მე სიზმრისეულ ხილვაში ღმერთმა დამანახა. მე ეს ნანახი მქონდა რა. ადრე უკვე. ერთი წელი დაახლოებით ერთი წლით ადრე რა. მანამდე სანამ ახლა ჩამოვიდა. საერთოდ ცხოვრებაში არ ყოფილვარ საგარეჯოში. მაგრამ ერთხელ ესეთ რამეს ვხედავ, რომ აი თუ ფოტოსურათს გადავიღებთ ჩვენ ტაძარს და ეზოს რა. აი მსგავსი რამე მქონდა ნანახი და გაკვირვებული ვეუბნებოდი, სად ვიმყოფები მე? და მაგ დროს ხმამ მითხრა, რომ ზეციურმა, რომ ეს ადგილიაო, სადაც ისა და ის პიროვნება უნდა იმოღვაწეოსო, რომ. ნუ მე გულისხმობ, მე ახლა მე არ ვამბობ დაწვრილებით რა. და ესე იგი, როცა მე ერთი წელი გავიდა ამის, ძალიან გამიკვირდა. ერთი წელი გავიდა ამის მერე და რომ პირველად ჩამოვედი და დავინახე ეს ტაძარი და მიმდებარე ტერიტორია, ძალიან გამიკვირდა, რომ აბსოლუტური ფოტოსურათი იყო იმისა, რაც მე ნანახი მქონდა რა. და რომ მოვიდი არ დაგიმალავთ, სულ რამოდენიმე ადამიანი დადიოდა რა. ერთი 5-6 ადამიანი თუ დადიოდა ეკლესიაში რა. ძალიან ძლიერი იყო სექტანტების გავლენა, პირდაპირ გეუბნებით რა. და მე მივხვდი, რომ საჭიროა დიდი აი ხალხს ესაჭიროება ცოდნა, რელიგიური ცოდნა და ადამიანური ნუგეშიც რა. და თანდათანობით ნელ-ნელა ღვთისმადლით დავიწყე იმით, რომ მართალია ძალიან მიჭირდა რა. აი ხშირად გზის ფულიც არ მეყოფოდა რა. რითი დადიოდი? მარშრუტკით და როგორც დღემდე რა. ნუ ეხლა დღეს უფრო მეხმარებიან, ხან მეზობელი თავის მანქანით, ხან აქაური ზოგი მრევლი. ამდენი წელი სულ მარშრუტკით დავდიოდი, თბილისის საგარეჯო მარშრუტკა. ნათლუღის ბაზრობიდან მიდიოდა და ისე რა. და მერე უკვე შემდგომში ვიფიქრე, რომ რაც არ უნდა დამიჯდეს, მაინც რაღაცა უნდა გავაკეთოთ, რომ რელიგიური ცოდნა უფრო აღემაღლეს ხალხში და მე შეიძლება არ უნდა ვთქვა, მაგრამ ნუ გადავწყვიტე, რომ ყოველკვირეულად მრევლს დავურიგო უფასოდ საპატრიარქო უწყებანი გაზეთი. მერე სიმართლე რომ გითხრათ, ნელ-ნელა ჩვევად გადაიქცა რა უკვე რა. და ზოგჯერ მოდიან მეუბნებიან, წინა ნომერი არა მაქსო მამაო. ხო და მაგრამ ნუ ამან რა თქმა უნდა ღვთისმადლმა უპირველეს ყოვლისა და ამან ყველაფერმა მისცა შედეგი. ხალხი წარმოიდგინეთ ყოველკვირეულად კითხულობდა რელიგიურ ჟურნალს და მერე უკვე დავიწყე სხვა ჟურნალებისაც გავრცელებას, მართლმადიდებლური ჟურნალებისა. და დონე უკვე ცოდნის დონე რელიგიური კუთხით ძალიან აღიმაღლა უკვე ხალხში და ნუ მერე იცით როგორ არის ღვთისმადლი ესეთი რამეა, რომ მოქმედებს გინდ რომ უარგისი ადამიანის მეშვეობითაც რა. აი მამაო რო იტყვიან ხოლმე ზოგჯერ რომ მრევლი არ აყავს, ხალხი არ დადის ეკლესიაში, ხომ არის ესეთი გამონათქვამი? მართალი ბრძანებით ბატონ დავით, მე ეს იმის მე თუ შემეკითხო, პასუხი ერთადერთია რა. ეს იგივეა, როცა ერთხელ მამა გიორგი ბასილაძეს შეეკითხეს, მამა გიორგი, ამოდენა ეკლესია, ამოდენა სასულიერო პირია და რატომ არის ესეთი მდგომარეობა? იცით რა უპასუხა? გულითა და ტარლოცულობენ რა. გულითა და ტარლოცულობენ რა. მაგრამ აი მე უსურვებდი იმას, იცით, მე ვიცი რომ ზოგი ჩივის იმის გამო რომ რთული მდგომარეობა არა რაიონში წასვლა არავის არ უნდა, ყველას უნდათ ქალაქში. თქვენ რა კარგი მდგომარეობა გქონდათ, აი აქ რომ რა ბრძანებ ბატონო ზავი. ქარი არ უბერავ. ეს არ იყო არც ჩემი სახლი არ იყო ეს არც არაფერი. უსახლკარო მღვდელი ვიყავი. ხან ერთთან მეძინა ამ სოფლის მაცხოვრებლად, ხან მეორესთან პირველი დრო რა. არ იყო, არ მქონდა არც ისე. ეს მერე შემომიშვეს აქაური მკვიდრები, რომელიც ცხოვრობენ დიდი ხანია თბილისში. ასათიანი დავით. და როგორ იცით, ნუ ასე ვცხოვრობდი რა, იმიტომ რომ ზაფხულში მხოლოდ მოდიოდნენ ერთი თვით, ისვენებდნენ და მერე ისე მიდიოდნენ და აი ესე ვცხოვრობდი რა, როგორც სტუმარი რა, წლების მანძილზე. და შემდგომში უკვე აი როდის დაიწყო გათბობა სიტუაციის, როდესაც მრევლი წამოვიდა, არა მარტო ამ სოფლებიდან და საგარეჯოდან, არამედ თბილისიდან, ქუთაისიდან. ბატონო დავით, ესეთი წიგნი არის, ესეთი წიგნი. იცით რას ქვია მაგას? ნასტოლნაა კნიგა священнослужителя რა, ხო, გეცოდინი თქვენ. აი ამ წიგნში ესეთი რამეა წერია რა. აი პიროვნება, რომელიც მღვდლობას აპირებს და მღვდელს უნდა ძალიან უყვარდეს ხალხი რა. და ეს სიყვარული ხალხის მიმართ მანამდე უნდა გქონდეს, სანამ მღვდლად აკურთხებენ ამ კაცო რა. წესითო. და ეს მე ვაღიარებ, როგორ არის სიმართლე რა. უიმისოთ აზრი იკარგება მსახურ აუცილებლად ადამიანი ვერ მიაღწევს თავის მიზანს, იმიტომ რომ აუცილებლად მთავარი მომოძრავე ძალა უნდა იყოს ღვთის მიმართ სიყვარული და ხალხის მიმართ სიყვარული. როგორც მამა გაბრიელი იყო, მამა რა თქმა უნდა, მადლობა ღმერთს, ჩვენ მყავს მაგისი მაგალითები, დიახ, მართალი ბრძანდებით. ნუ მერე უკვე ღვთის მადლით არ ვიცი, მე სიცოცხლის ბოლომდეც ეხლაც ვადასტურებ ხალხის მიმართ ჩემ სიყვარულსა და ამას გავაკეთებ სიცოცხლის ბოლომდე რა. და ხალხიც გრძნობს ამას რა. და შესაბამისად მე ვიღებ სითბოს ხალხისგანაც. შესაბამისად მეც მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, თქვენ, რადგანაც ესეთი სიყვარული მოგცა თქვენ ღმერთმა უფლისა და ადამიანების, ჩვენ ყველანი ქართველები, ყველანი თუ არა უმრავლესობა მაინც ხედავთ რა დუხჭირ ყოფაში ვიმყოფებით. დიახ. მოდი ვთქვათ თქვენი აზრი იმისა, რატომ არის ესეთ გაჭირვებულ მდგომარეობაში სულიერად თუ ფიზიკურად და რა არის ამისთვის საჭირო, რომ რაღაცნაირად მოხდეს ერის გამთლიანება იმ ცოდნაში და იმ რწმენაში, რაც მას აკლია დღეს დავუშვათ. მთავარი აი მიზანი, მთავარი რატომ ხდება დღეს, რატომ ვართ ასეთ მდგომარეობაში? რაში მდგომარეობს ისეთ ყველაფერი რა? ყველაზე დიდი უბედურება, რამაც იწვევს ღვთის რისხვას, ეს არის უზნეო ცხოვრება. უზნეო ცხოვრება, აი დღევანდელი ეს გადაგვარება, რომელიც ესეთი სწრაფი ტემპით მიმდინარეობს საქართველოში, ეს ამერიკანიზაცია თუ დასავლეთიზაცია რა, რაც გინდა თუ გინდა დემოკრატიზაცია დავარქვე თუ ბჭყალებში რა თქმა უნდა რა. ამან მოიტანა უკვე თავისი უკუშედეგი. მთავარი ეს რასაც ჩვენ ვხედავთ, რომ ხდება ესე იგი ეროვნული სულის და ეროვნული მსოფლმხედველობების დაკარგვა. და კაცი კაც არ გავს, ქალი ქალს არ გავს რა. თქვენ თვითონ ალბათ დადიხართ ხო თბილისის ქუჩებში ნახეთ რა. თითქმის შიშველები დადიან ბევრი ჩვენი ახალგაზრდა და არა მხოლოდ ახალგაზრდა ქალები რა. და პირდაპირ გეტყვით რომ აი და რატომ დადიან თქვენი აზრით? ეს არის ყველაფერი არის დასავლური მასობრივი კულტური და უზნეობის გავლენის შედეგი. ეს იმის რომ უკვე ნელ-ნელა გვავიწყებს ჩვენ ის ჩვენი მშობლიური და ეროვნული რა. ჩვენი რწმენასთან რა კავშირი აქვს? მართლმადიდებლური სარწმუნოება და ზნეობა განუყოფელი ერთმეორისაგან რა. აი ჩვენ ზოგჯერ ვხედავთ ისეთი რა სასაცილო სურათს რა. ნახევრად შიშველი თითქმის რაღაცა ქალი დგას და ეკლესიაზე პირჯვარს იწერს რა. ტაძარში. ტაძარში არა, ტაძრის გარშემო. მე მითხრეს შორტებიანი კაცებიც დადიან. მე მითხრეს რომ ზოგიერთ ტაძარში შემოდიან ეგრეთ წოდებულ შორტებიცაც. ეს არის საშინელი ცოდვა, ეს არის ღვთის ტაძრის შეურაცხყოფა და ამაზე პირველები ვინც აგებენ პასუხს, ის სასულიერო პირები, რომლებიც უშვებენ ასეთ ადამიანებს ღვთის ტაძარში. აი ხო ხედავთ ამ ხატს რა, ეს არის საშინელი სამსჯავროს ხატი. დიახ. თუ დაუკვირდებით პირველ რიგებში ვინ არიან რა? უვარგისი სასულიერო პირები, ზოგი მღვდელი, მღვდელმთავარი, აი ნახეთ. ანაფორებში არის. აა დიახ, მღვდელმთავარიც არის, მღვდელიც არის რა. პირველ რიგებში არიან. მოიკითხება ერის გადაგვარება და ესეთი ზნედაცემა უპირველეს ყოვლისა სასულიერო პირებისაგან. აი თქვენ რას ეტყოდით თქვენს ერს, საყვარელ ერს, ქართველ ერს, რომელიც ესე იტანჯება უცოდინრობით, ურწმუნობით, უზნეობით. პირველი და ყველაზე მთავარი, ყველაზე მთავარი. ჩვენ ამ სამყაროში მარტონი არა ვართ. ყველა მიცოდეს რა, მაღალი ღმერთი ყველაფერს ხედავს და იცის ყველაფერი და იცის ჩვენზე კარგად ჩვენი უბედური მდგომარეობა იცის ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა, რომლის წილხვედრი არის საქართველო. აუცილებლად ჩვენ უნდა დავბრუნდეთ ჩვენ ეროვნულ ნიადაგზე რა. აუცილებლად ჩვენ უნდა ვიაზროვნოთ ისე, როგორც უნდა იაზროვნოს მართლმადიდებელი ქართველი ადამიანი რა, საქართველოში დაბადებული. უარი უნდა ვთქვათ დასავლურ უზნეობაზე რა. ყველანაირ ამ ესე იგი სიბინძურეზე, რაც იქიდან ესე იგი ნაკადებით მოდის და მოდის და თითის ქნევით რომ გვასწავლიან ჩვენ როგორ უნდა ვიცხოვროთ. როცა პირიქით ქართველმა უნდა ასწავლოს სხვას, როგორ უნდა იცხოვროს, როგორ უნდა ირწმუნოს ღმერთი და როგორი ზნეობრივი ცხოვრებით უნდა იცხოვროს. რატომ ხდება ესე, მითხარით რა? მე ბევრჯერ მithქვამს, კიდევ ვიმეორებ რა, რომ ეძახ თავს ამართლებენ, რომ ეს არის დასავლური ცივილიზაცია, დასავლური ცივილიზაცია. ბევრ რამეში ეს არის დასავლური კანალიზაცია. და არ გჭირდება ჩვენ ეს კანალიზაცია რა. თვითონ თუ უნდათ ბანაობა ამ კანალიზაციაში იბანაონ რა. ჩვენ თავი დაგვანებონ რა. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ისე, როგორც ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები და შევინარჩუნოთ ჩვენი მართლმადიდებლური სარწმუნოება და ზნეობა, მაღალი ზნეობა, რითიც იყო სახელგანთმული ქართველი ერი მსოფლიოში სხვა ერებს შორის. ზნეობრივი ცხოვრებით. მამაო, თქვენ წეხან გვიყვებოდით, თუ რა დიდი წყალობა მოიღო უფალმა რუსთავში ერთ-ერთ გაჭირვებულ ქართველთა ოჯახს. დიახ, დიახ. და რაც არავინ არ იცის თითქმის და იქნებ აი ესეც მოგითხრათ რა. უკვე ეხლა ეს ბევრი იცის, მაგრამ იცით, მანამდე სანამ მოგიყვებით, აი ერთი რამე უნდა ვთქვათ რა. ასეთი უიშვიათესი სასწაული ხდება, მე მოგიყვებით ეხლა ყველაფერი, მაგრამ ყველა არხი, ტელეარხი გაჩუმებულია, ბატონო დავით. რამდენი ტელეარხია იცით? და არავინ არ აშუქებს ამ სასწაული მოვლენას. მრავალშვილიანი ოჯახი უსახკარო შემოუშვეს 9 სართულიანი შენობის პირველ სართულზე ყოფილ ბიბლიოთეკის შენობაში. და დაიწყო იქ ხატებიდან მირონდენა. ეს ხო გასაგებია, რომ ეს ღვთიური ნუგეშის გამოვლინება, ეს პატარა გაჭირვებული ოჯახი არის საქართველოს რაღაც დღევანდელი საქართველოს რაღაცა პატარა მაგალითი. სახე თუ გნებავთ. და ერთი 8-9 ხატი დადიან ზდის მირონი და არა მხოლოდ უბრალოდ მირონი, არამედ სურნელოვანი მირონი, ბატონო დავით. აი მე აქაც მაქვს ეს მირონი, გიცხებთ მე აუცილებლად ამ მირონით. ესე იგი წარმოიდგინეთ, რომ მსგავს უფრო ღრმა თეფშებში თითო ხატი, ერთი 8-9 ხატი დევს, თითო თეფში თითო ხატი. და ესეთი წვეთები ესე ხატების ყველა მხრიდან ჩამოდის და ნელ-ნელა დღის მანძილზე ივსება თეფში. ივსება თეფში. და ესე იგი წარმოიდგინეთ ასეთი ბოლოს მსგავსი შემთხვევა სურნელოვანი მირონი რასაც ქვია. თორემ ისე მირონდენა, ისე არის უკვე არს გაუკვირდება არავის, იმდენად არის მართლმადიდებლურ ქვეყნებში ეს სასწაული, თქვენ იცით კარგად, მაგრამ სურნელოვანი არის ძალიან დიდი შუათობას წარმოადგენს. ბოლოს მსგავსი შემთხვევა იყო რამოდენიმე წლის წინ რუსეთში. ერთ-ერთი მღვდელმონაზნის სკოლაში 300-ზე მეტი ხატიდან ზის მირონი. ისე სურნელოვანი. აი ახლა ეს ამ ოჯახშიც მსგავსი რამე ხდება. და ჩვენ მე ვიყავი ქალბატონ მარიკასთან და სად არის რუსთავში? რუსთავში, ქალაქ რუსთავში. ამაზე იცის საქმის კურსია და დალოცა კიდევაც რუსთავის მიტროპოლიტი მეუფე იოანე გამრეკელი და ეს უამრავი მონასტრებიდან სხვადასხვა იმ ეკლესიიდან მოდიან და იქ უნაწილებს ქალბატონი მარიკა ამ სურნელოვან მირონს რა ესეც და აი ასეთი სასწაული ხდება ბატონო დავით და არც ერთი არხი მათ შორის რაც ძალიან საკვირველია არც საპატრიარქოს არქიც არ აშუქებს ამას რა. აი ძალიან აი სულ ფიქრობ როგორ შეიძლება ეს ხო არ არის მარტო იმ ოჯახისთვის მოვლინებული სასწაული და ნუგეში ეს სასწაული ეკუთვნის მთელ საქართველოს და მთელ მართლმადიდებელ სამყაროს თუ გნებავთ რატომ არ იშუქება აი ეს ყველაფერი რომ ხალხმა იცოდეს ამაზე რომ ეს არის ნუგეში უფლისა და ღვთისმშობელისა თავის დატანჯულ ქართველ ერისთვის რა. ხო და აი ეს და ეს გეუბნებით რა ყოველდღიურად ამაზე იქ ბევრი ხალხი მოდის მე ეს სახლი ვაკურთხე და ესე ამ ზეთით ვაცხე ხალხს ვინც იქ ლოცვის დროს მყოფ იმ სახლში ხალხს რა. ნუ ეს დიდი ტვირთიც არის ოჯახისთვის. წარმოიდგინეთ ყოველდღე დილიდან საღამომდე უკაკუნებენ და იქ მართალია კითხულობენ პარაკლისებს ყველაფერს, მაგრამ ნუ ფაქტობრივად ოჯახი ნორმალური ცხოვრებით არ ცხოვრობს, არა? მაგრამ ესეც ჯვარია იმ ოჯახისა, ხო მართალია? მაგრამ ჩვენ განასხვები ნორმალური ცხოვრებით ცხოვრობთ? როდესაც ჩვენთან მირონი არ მოედინება? აი ბატონო დავით, აი როგორ თქვა, წეგან მე გამახსენდა, რომ რამდენი ტელეარხი არსებობს. იმ დღეს ვიჯექი და დავინახე იმ სქემაზე, არა, რამდენი ტელეარხია, ქართული ტელეარხი. უამრავი, მოდი ერთი ჩავთო, აბა ვნახო, რა ლამაზი დასახელებია, ხო? ჩავთე პირველივე არხი და რას ვხედავ რა? მუსიკალური კლიპი მიდის, ორი ლესბიანკა გორაობს ლოგინში და გრძელდება ეს და მუსიკა უკრავს რა. გესმით თქვენ? ჰა? აბაზეთ რა კი არა, ჯოჯოხეთის ხმა არის ეს არხი რა. და მსგავსი რამე არის სხვა არხებზეც იგივე რა. სულ ერთ და იგივე შავი ტრუსიკიანი დასავლური ეს მეძავეები მომღერლები ხტუნაობენ როგორც გიჟები ესე სცენაზე, სულ ინგლისური სიმღერა ყველაფერი და მას ესე იგი ესეთი სწრაფი ტემპით მიდის აი ეს რა ვიცი ამ ინგლისიზაცია თუ რა დავარქვა მაგას გეუბნებით რა წარწერები თუ რამე წარწერა არის ინგლისურ ენაზე არის წარწერა დიდი ასო მე ქვევით პატარა წარწერა ქართულად რა. იმ დღეს მცხეთაში ვიყავი გავი არის ზაჰესი არა? ზაჰესი რა არის ზაჰესი რა? რესტორანია, სასტუმროა თუ რა არის? ზაჰესი მეტრიანი ასოები ინგლისურად ეწერა რა. ქართულად საერთოდ არ ეწერა. და თან ესე იგი განათებული ეს წარწერა რა. გესმით? მამა გიორგი, მაბატიეთ, აი გადავიდე ესეთ თემაზე, მაქვს სურვილი, რადგან თქვენ ახსენეთ ჩვენი დროის ერთ-ერთი უდიდესი ღვაწლმოსილი მამა გიორგი. მამა გიორგი ბასილაძე. და მე სურათებით ინტერნეტში ხშირად მინახავს გადაღებული თქვენთან ერთად. მამა გიორგი ყოფილა ჩვენთან. და გამიგე რომ აი აქაც ყოფილა სტუმრად მოსულა. ხარება 2011 წლის ხარებას მამა იოანესთან ერთად კი. აი რა სიტყოდით, როგორ დაახასიათებდით ამ ადამიანს და თუ გნებავთ იმასაც შეეხეთ ამას წინებზე, როგორ ასე ვთქვათ, ვითომბრძნულად დაიწყეს მისი მხილება. ასე ვთქვათ. გასაგებია. სხვა საქმე ხო მოგვარებულია? მოგვარებულია ხო, დარჩა მიცვალებულის მხილება დარჩა ხო. აი თავიდან ერთ რამეს გეტყვით ბატონო. ჯერ ეგერთი მამა გიორგი ჩვენი დროის უდიდესი წმინდა მამაა. ღირსი მამაა რა. იოანე წმინდა იოანე კლემაქსი თქვენ იცით მოგეხსენებათ თავის ნაშრომში რომელიც ყველა მართლმადიდებელი კითხულობს. ესეთ რამეს წერს. აი ფრთხილად უნდა ვიყოთ რომ მივსდებთ ხოლმე ჩვენ ბოლსა და ამ პატარა ბოლის გამო მზეს ვერ ვხედავთო. ცით რა აი არსებობს ესეთი ცნება სულიერი ინსტინქტი. აი ხალხმა, ქართველმა ხალხმა თავისი სულიერი ინსტინქტით მიხვდა და მიაგნო რომ მამა გიორგი არის წმინდანი და ღირსი მამა. და ზოგიერთი ვინც ვალდებულია რომ გაერკვას სად არის სიწმინდე და სად არის საშიშროება, ამას ვერ ერკვევა და ან არ ერკვევა რა. რაღაცა უფლის დროს რაც მოხდა, მსგავსი რამეც ხდება, თუ გნებავთ რა. რომ ჩვეულებრივ ხალხო უმეტესწილად და დიდი ნაწილი ჩვენი სამდელოებისა მიხვდა და უყვარდა და აფასებდა მამა გიორგის, მაგრამ რამოდენიმე ადამიანი, რამოდენიმე მღვდელი დღემდე განაგრძობს განკითხვას მამა გიორგისა. მაგრამ ყველაზე სამწუხარო იცით რა არის, ბატონო დავით? აი განიკითხავენ, რაღაცას მოიგებნა, ხიფში იყო, ისა თქვა, ისა თქვა, ესა თქვაო რა. ქადაგების დროს სულ ყოველთვის იხსენებენ პატრიარქს. უწმინდესი და უნეტარესი, ჩვენი პატრიარქი, ისა საქვეყნო ცნობილია პატრიარქის და მამა გიორგის ურთიერთ ესე იგი თბილი დამოკიდებულება, სიყვარული და ნაცნობობა. რამე უთქვია ცუდი პატრიარქს მამა გიორგის მიმართ? ან სინოდის ჩვენ ეკლესია უთავოა? ეკლესია დგას ეპისკოპოსებზე. თუ ვინმე რამეს აშავებს, ან სინოდი აფრთხილებს ამ ადამიანს, მერე უკვე მიდის მეორე გაფრთხილება, დაყენება მერე ხომ იცი და მერე უკვე განკვეთა. რაც ჩვენ ვიცით რამდენი არის ხო მოდელი და ის განკვეთილია ხო საბოლოოდ. რამე მსგავსი რამე გაგიგია? პირიქით გარდაცვალების გარდაცვალების არქიმანდრიტობა და ორი მღვდელმთავარი იყო გარდაცვალებაზე და რა თბილი სიტყვებით გეყოლაფის და არ ვიცი რა უამრავი სასულიერო პირი და ყველაფერი. მსგავსი რამე როცა არ იყო, რატომ ბედავთ, რატომ განიკითხავთ თქვენ ადამიანს რა? ესე იგი ირიბად თქვენ პატრიარქსაც განიკითხავთ და წმინდა სინოდსაც განიკითხავთ რა. და ტყუილად იხსენებენ ეგრეთ წმინდან მამებს ქადაგებებში რა. კარგად ბზანა წმინდა სიმეონ ახალმასვდისმეტყველმა, ვინც თანამედროვე მამას უარყოფს და არ აღიარებს, ის ფაქტობრივად არ აღიარებს არც ძველ წმინდა მამებსა. სრულიად ვეთანხმები, მართალია ეგ რა. ისე მაინც მინდა გკითხოთ, ეგეთი ძარღვიანი და ვაჟკაცური და ქართული სიტყვები, ვინმე საერთოდ ულაპარაკია? როგორ გიორგი ლაპარაკობდა რა? მამა გიორგი იყო მამა გაბრიელის ხაზის და იმის გამაგრძელებელი რა. ვინც განიკითხავს მამა გიორგის, მამა გაბრიელს განიკითხავს, როგორც მართლაც მან განიკითხავდნენ მამა გაბრიელს მთელი ცხოვრების მანძილზე. მე მომსწრე ვარ თვითონ, არ მახსოვს მე ვიყავი სტუდენტი თუ დიაკვანი, ერთ-ერთ საეკლესიო მაღაზიაში ხოლმე ზოგიერთ სასულიერო პირი როგორ განიკითხავდა მამა გაბრიელს, დასცინოდა პირდაპირ. და გაშტერებული ვარ ესე პირგაღებული ვიდექით მე მაღაზიის საეკლესიო მაღაზიის გამყიდველები და ცნობილი მღვდელები რა, ცნობილი მღვდელები, ეხლა ნუ რა თქმა უნდა მე არ დავასახელებ მაგათ ეხლა. ეხლა ალბათ რას ამბობ, ეხლა მაგათი ტაძრებშია სულ მამა გაბრიელის ხატები ალბათ. აი ესევე დღესაც იგივე გრძელდება რა. რაღაცა აი თითიდან ამოწურვილი რაღაცები და ამას ვითომ აკეთებენ ეს მართლმადიდებლობის დაცვით, ბატონო დავით. როგორ თუ ისო რა ქვია, ესეთი რამე აი გეუბნებით რა. ხიბში დაბრალება ადამიანისა ჯერ ეგეთი კარგად გაიარკონ რა არის ხიბლი. ხიბლში მყოფი ადამიანი აუცილებლად ან ამპარტავანი იქნება, ან ვერც მოყვარე, ან რა ვიცი პროტესტანტულად მოაზროვნე, ან კიდე რაღაცა ისე გაიგეთ. არაფერი ეს არ იყო რა. გადაიკიდნენ რაღაცა იმას, როგორ თუ მამა გიორგიმ თქვა, ვთქვათ მაგალითად რომ ისა ქართულ მსახიობებს წმინდანები ზოგიერთ წმინდანებიც ეხმარებოდნენ რა. ბატონო დავით, რამდენი ძველი ქართული ფილმებია ხო? მაგდანას ლურჯა, აი ფატიმა რა ვიცი, ბაშიაჩუკი დღემდე 53 წლისა ვარ ხო? დღემდე რო უყურებ ვერ ვიკავებ ცრემლებსა რა. კომუნისტების დროს ადამიანმა რო ესეთი მიიღო ესეთი მადლი და როგორ ეს როლი შეიძლება ამის თქვა რომ ეს არის მსახიობობა ხო საშინელი ცოდვა დღეს რო ესეთი რამე თქვა სასულიერო პირმა რა. გაბრიელი ამბობდა რომ ღმერთის ტალანტიაო ესაო. ხო და არიან ზოგიერთები რომელიც ამბობენ ესეთი საშინელი ცოდვა და როგორ შეიძლება მამა გიორგიმ რო თქვა რომ აი ეს როლი ვინც ითამაშა იმან წმინდანიც უშველა ამ დროს ისე რა. ან და რატომ იმას როგორ შეიძლება რომ აი ესეთი რამე თქვაო დავით მეფე დავით აღმაშენები ბუნებით ღმერთიაო თქვა რა. მამა გიორგიმ მოიყვანა არსენ იყალთვერის თუ არ ვცდები სიტყვები, როცა მსაქებარი სიტყვები, როცა აქებდა დავით იქ არის ქება მიდის და მათ შორის ისიც თქვა რომ ბუნებით ღმერთი ღმერთმეთა შორის. ესე იგი ხო გასაგებია რომ ეს აქ ყველაფერი ეს შედარებითი მოტანილია რა. აი და ეძახიან რომ აი რა კი ესე თქვაო რა. ესე იგი ეს უთხრა რომ ღმერთი ხო შემოქმედი ღმერთია წმინდა სამება დავით მეფეც შემოქმედი ღმერთიაო. შეიძლება ესეთი რბილად რო ვთქვათ გადაჭარბება და ესეთი დამახინჯება სიტყვებისა. ეგ არ ესმოდათ ან გიორგი. როგორ გეკადრებათ რა თქმა უნდა კაცო. ეს არა ბატონო დავით, ამას უკვე აშკარა ჩანს, ამის უკან დგას ბოღმა და შური. შური. დამიჯერეთ რა შური და ვიღაცას ძალიან აწუხებს რომ მაგათ ავტორიტეტის გარდა კიდე სხვა ვინმე კიდე არის ავტორიტეტი. ასეთი კიდე ესე იგი აწუხებს მათ ეს მამა იოანე ცოლარის. დიახაც მაგასაც ზოგიერთები განიკითხა, ვინც მამა გიორგის განიკითხავს, მაგასაც განიკითხავს რა. მამა იოანესაც რა. მამა იოანე თავისი დიდი რუსეთი დატოვა. მრავალ მილიონიანი პეტერბურგი დატოვა. დიდი შემოსავლებიც დატოვა, მოდით ესე ვთქვათ, თუ ვინმე შემოსავლებზე ფიქრობს რა. ოჯახი დატოვა და საქართველოს სიყვარულის გამო ჩამოვიდა აქ მსახურობს რა. უამრავი უძლურება და დაავადება აქვს მაგას. და ესე მუშაობს და წმინდა ნინოს კურთხევით ყველა მიცის ეს ყველაფერი რა. თვითონაც მომიყვა ეს ყველაფერი როგორც მოხდა ეს ყველაფერი რა. როგორ გამოიცხადა მას წმინდა ნინო. როცა თვითმფრინავში მოდიოდა რა. მამა გიორგი, აი თქვენ როგორც სამგზელო პირი, რა საშიშროებას ხედავთ ჩვენ საქართველოს თავზე, ისე რომ ჯერ ეგერთი მაპატიეთ რომ გაწყვეტით ბატონო დავით. ჯერ ეგერთი თუ ვინმეს არ ერკვევა გადაშალოს წმინდა წერილი, კერძოდ ფსალმუნები თუ გნებავთ. და წაიკითხოს 81 ფსალმუნი, იქ ბუნებით ღმერთი კი არა, ზოგადად კაცებს ღმერთი ღმერთებად უწოდებს. გადაშალეთ და წაიკითხეთ. და ეს სიტყვები, ამ სიტყვების ჭეშმარიტებას და ესე არა რომ უბრალოდ ლამაზი სიტყვა, ადასტურებს თვით უფალი ჩვენი იესო ქრისტე იოანეს სახარებაში თავი მეათე. და წაიკითხონ ყურადღებით და ჯერ სახარება წაიკითხონ და მერე განიკითხონ წმინდანები რა. ხო გიმეორებთ ამ კითხვას, რომ რა საშიშროებას ხედავთ უბრალო ადამიანთა ქართველი ხალხის თავზე, იმის გამო რომ ნაკლები რწმენა, იმის გამო რომ ის არის ქადაგება ხშირად რაც უნდა ითქვას მათ მიმართ დაუშვათ, იმის გამო რომ ტელევიზიები სხვა რაღაცით არიან დაკავებულები, ვისაც დაფინანსება აქვს პირველ რიგში არა და ჩვენც ეხლა ვიდგავთ ნელ-ნელა ნაბიჯებს რო იტყვიან, თორე მთელ საქართველოს მოვედებოდით რო იტყვიან და ყველგან გავაკეთებდით სიუჟეტებს და ჯერჯერობით ამდენი ძალა არ შეგწევს. მაგრამ იმედია რომ მაინც მოვახერხებთ იმას, რომ მთელმა ქართველმა ერმა გაიგოს უფლის ნება, რა ნებავს ჩვენი ერის გადასარჩენად, როგორ უნდა ვცხოვრობდეთ, რას უნდა ვინანიებდეთ, რა საშიშროება შეიძლება გვადგია და ვერ ხვდებით. ხომ შეიძლება რაღაც ისეთი ხდება მოხდეს მალე, რომ ჩვენ აგერ წარღვნა რო იყო. დიახ. განა ის არ იყო გარკვეული სასჯელი, ამაზეც კიდე რა ამბები ათქვა, როგორ ღმერთმა როგორ შეიძლება ვინმე დასაჯოს რა. ბატონო დავით, ნაწილობრივად რაც უფლისგან მაქვს ნანახი, მე მოვიყვე ეს ჩვენი საიტი არის თქვენ იცით, ჩვენი ეკლესიის ალელუია.g. იქ არის ესეთი გადაღებული ფილმი აპოკალიფსის აჩრდილი რა. ნაწილობრივად რაც ნანახი მაქვს, მე იქ მოვიყევი და ვისაც სურვილი აქვს ნახოს. მე ვიცი რომ საქართველოს ბევრი უბედურება ელოდება, მსოფლიოს ზოგადად, მაგრამ და საქართველოსაც რა. აი ახლა 11 სექტემბერი იყო, არა? დიახ. უშინ. აი ყველამ გაიხსენოს 2001 წელი, ხო? ეს ტერაქტის დღე. ამერიკაში რაც მოხდა უბედურება. ეს ორი უდიდესი ცადამბჭენი დაეცა. დაეცა და რას ნიშნავს ეს რა? იმის წინა დღეს არ უნახია ქალბატონ გულნარა კუკულაძეს ეს ხილვა ივერესტის შობელის ხატი რო გამოაცხადა. გახსოვთ? ეს ხო იმის წინა დღეს მოხდა, რის მერე დაიწყო მახათას მთაზე აშენებლობა ის ტაძრისა. იქ უბრძანა ღვთისმშობელმა და თქვა რომ მეორე მსოფლიო ომი იწყება. მესამე მსოფლიო ომი იწყება. ამერიკა ზეციდან ისჯება და ამ მესამე მსოფლიო ომის ტალღამ საქართველოს გადაულის და გადმოვლისო. აი ეს ორი ცათამბჯენის დაცემა ეს იყო თუ გნებავთ ამერიკის დასასრულის დასაწყისი. ეგ ერთი, რასაც ჩვენ იცით ჩვენიერად რომ გამოცხადებაში ბიბლიაში აღწერილია რა რა ელოდება ამ ქვეყანას. ახალ ბაბილონს. დიახ, ახალ ბაბილონს. ეს ერთი. მეორედ რომ მოდით ვიფიქროთ რა. ვინც დაიღუპა ეს რამოდენიმე ათასი ადამიანი იმ ტერაქტის დროს. ნიუ-იორკში და ამერიკაში ყველაზე მსოდველი ადამიანები იყვნენ? რა თქმა უნდა არა. მაგრამ ამისთვის ისევ დაბრუნდეთ და სახარება გავიხსენოთ რა, გავიხსენოთ. აბა გაიხსენეთ უფალთან იესო ქრისტესთან რომ მოვიდნენ. და თქვეს უფალო, სილოამის გოდოლი დაეცა. და 18 ადამიანი დაიღუპა. რა უპასუხა მათ უფალმა? ნუ გონიათ რომ ესენი ეს 18 ადამიანი ვის თავზე დაეცა ეს ძველი გოდოლი, ყველაზე ცოდვილი ადამიანები იყვნენ იერუსალიმში. არა. მაგრამ ეს არის ნიშანი თვთისგან თუ არ მოინანიებთ, ყველანი ესე დაიღუპებითო. და მართლაც გავიდა 30-40 წელი და თქვენ იცით რა მოხდა. მოვიდა რომის იმპერატორი ვესპასიანე და მერე მისი შვილი ტიტე და ქალაქი იერუსალიმი მიწასთან გაასწორეს და 1.5 მილიონამდე ადამიანი დახოცილი იყო რა. აი ესე შესრულდა უფლის სიტყვები და აი ასეთივე რამე, მსგავსი რამ ელოდება ზნედაცემულ დღევანდელ სამყაროს რა. თავისი ჭუჭყიანი მამათმავლობით და ყველაფრითა რა. და ამ სიბინძურეს დაკანონებას კიდე უნდათ საქართველოში, გესმით თქვენ? და ეს ხდება ქართველი ხალხის მეშვეობით რა. არავისი ბრალი არ არის, დამიჯერეთ რა. ამას ღმერთი და ღვთისმშობელი გვაპატიებს და ეს ხალხი პირჯვას იწერს, ოქროს ჯვრებს ატარებს და ეკლესიაში დგანა დიდი სანთლებით რა. ფარისევლობა გახდა თანამედროვე სამყაროში სავიზიტო ბარათი. აი ეს არის უბედურება ჩვენი. როცა გულწრფელი დამოკიდებული უნდა გქონდეს ჩვენ ღმერთთან რა. აი ეს არის. როცა დაბრუნდებით ეროვნულ ნიადაგზე, მაშინ ღმერთი მოგვანიჭებს ჩვენ ყველანაირ გამარჯვებას, მათ შორის პოლიტიკურ გამარჯვებებსა და საქართველოს გამთლიანებას. მაგრამ მანამდე ამ მტერზე, საშინელ მტერზე, რომელსაც ქვია გადაგვარება და გარყვნა ერისა, აი აქ უნდა მოვიგოთ ბრძოლა ჯერა საქართველოში. დედაქალაქიდან დაწყებული რა. ეგ არის და ეგ არის. აი სწორედაც მახსენდება მამა გიორგი, მამა გაბრიელს, როცა კითხეს მღვდლებმა. მამა გაბრიელო, ხალხი არ დადის ეკლესიაშიო და რა ვქნათო, როგორ მოვიქცეთო, რა უქადაგოთო? ზნეობა რომ დაეცა საქართველოშიო. ეგ არის. აი ეს უქადაგეთო, აი სწორედ თქვენ რაზეც ბრძანეთ. მართალია ბატონო. ორი მოწმის მოწმობა. დიახ. ეს არის, კი. აუცილებლად ჩვენ გეუბნებით რა, ნუ რამდენჯერ უნდა ვთქვა რა, რამოდენიმეჯერ მაქვს ნანახი საქართველოში გამოცხადებული საყოველთაო მობილიზაცია. ძირძველის მტრისგან კიდე ჩვენი ტერიტორიის ოკუპაცია, ძირძველი მტერს გულისხმობ რა. სამხრეთელი. და დიდი განსაზღვრელი უბედურებები გველოდება ჩვენ რა. წინ. და ეს იქნება ყველაფერი ღვთისგან დაშვებული განსაზრდელი დასარჯელი. იმის გამო რომ ჩვენ დავუშვით აი ესეთი ჩვენი სამშობლოს ესეთი გარყვნა და ესეთი ზნედაცემა, სულმოკლეობა, მცირედ მორწმუნეობა და ეს რა ვიცი, დაუფარავი სატანობა კიდევაც რა. მაგრამ ყოველთვის ვამბობ, შეუძლებელი კაცთათვის შესაძლებელია ღმერთისთვის. მიუხედავად იმის, რომ ჩვენი უღირსებისა, უფალი და ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი გამოგიყვანს ჩვენ სწორ გზაზე რა. და ჩვენ აუცილებლად საქართველო გაბწყინდება და წავა წინ თავისი გზით. მამული ენა სარწმუნოება. ამინ. ამინ. აი ახალგაზრდობა რომ შევაჩეროთ ღვთისმადლით აი ამ გზაზე, რომ არ დაიწყონ სწრაფო კიდევ მეტად ამ გარყვნილებით ამერიკისკენ და აი ამ ახალი ბაბილონისკენ. იქნებ დაფიქრდნენ რაც თქვენ თქვით, რომ რა ელოდებათ მათ არა? განად მათაც უნდათ რომ იგივე დაემართოთ, რაც იმათ ელოდებათ? მართალია ბატონო, მაგრამ ამას უფროსი ასაკის ადამიანებმა უნდა გააკეთონ. დაცვა სჭირდება ხო? ამ ბავშვებს, ახალგაზრდებს არა? ოჯახი, ბაგაბაღი, სკოლა, უნივერსიტეტი, არა? გაზრდა უნდა იყოს, უნდა გავზარდოთ. მამულიშვილი უნდა გაიზარდოს, ხო? ის ბავშვობიდან უნდა გავზარდოთ მართლმადიდებლურ სარწმუნოებაში. ბავშვობიდან ბავშვმა უნდა იცოდოს შუშანიკი ვინ იყო, დავითი ვინ იყო, თამარი ვინ იყო. ბავშვობიდან გოგონას უნდა ასწავლონ, რომ შვილო, ეს სირცხვილია, ეს გოგოსთვის, ქალისთვის შეუფერებელია. აი ესე უნდა საზოგადოებაში ქალმა ესე უნდა მოიქცეს და დღეს რა ხდება მითხარ? ჩვეულებრივი გეუბნებით რა, ჩვეულებრივი ნიფხავებით დადიან ქუჩაში რა. ჯინსის ან სხვა ნაჭრის ტრუსებში ნიფხავებში რა. ესე უნდა გავიდეს ქართველი ქალი ქუჩაში? ყველა ჯულის ხალხი დასცინის ჩვენ. ვიცი, კაცი რო შორტები დადის, მე ვერ წარმოვიდგენდი ქართველი მამაკაცი. რუსთაველის პროსპექტზე გაივლიდა შორტებით. რა ვერ წარმომედგინა რა. საშინელება მე რო ჩამოდიოდნენ, მამაო იმათ რო უყურებდი. დიახ, გაკვირვებულებ რა. ეხლა ამას რო უყურებს ქართველი კაცი, როდესვე თვითონაც შეიძლება რომ ესე როდესმე გავიარო. აბა რა. საშინელება რა. ეგ არის საშინელება რა. რატომ არ ასწავლიან სკოლებში რჯულს? იმიტომ რომ ბატონო დავით, რუსეთი რა შუაში აქვს? რუსეთი სწორედ რომ რუსეთში მიიღეს კანონები უმაღლესმა საბჭომ, პარლამენტმა მიიღო კანონი, სადაც აკრძალულია კაზინოები. აკრძალულია მამათმავლობის პროპაგანდა, აკრძალულია იეღოველთა შეკრებები მასობრივი. აქ ჩვენთან კიდე ყველაფერი პირიქით. პირიქით ყველაფერი ბატონო დავით. მე არაერთხელ მithვავს გადაგებაში. კაცო, საქართველო მე-4 საუკუნეში მიიღო ქრისტიანობა. რუსეთმა 600 წლის მერე მეტი მე-10 საუკუნეში მიიღო ქრისტიანობა. მას რუსი უფრთხილდება თავის თავს და ქართველი არა? დაუკვირდით რა, რატომ უნდა ხდებოდეს ეს, როცა პირიქით უნდა მოხდეს. ვიცი, ანჩის ხატი რომ არის მუზეუმში და აწყურის ხატი, ეგ არ არის რუსის ბრალი, რო ვერ გამოგვა? მაშ, კი, მართალი ბრძანდებით, კი. ჩვენი ბრალია ყველაფერი. ჩვენი ბრალია ყველაფერი. თავი დავანებოთ ეს ჩვევას, რომ სულ ყველა ჩვენ უბედურებაში სხვებს ვაბრალებთ, ჩვენთავს მივხედოთ. ბევრ რამეში ჩვენ ვცოდავ და რაც ხდება, ცუდი ჩვენი ბრალია ყველაფერი. ჩვენი მცირედ მორწმუნეობისა, ურწმუნოებისა, სულ მოკლეობის და ლაჩრობის და ყველაფრის ბრალია. აი ესე. გეთანხმებით მამაო და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად აი ეს შიში ჭამს ადამიანის სულს და ხრავს. მით უმეტეს 9-10 წლის მანძილზე ნერგავდნენ აქტიურად ამ შიშსა. ბევრი ადამიანი მთელი მათ გეგმაში ჰქონდათ მთელი ერის დამცირება და მიაღწიეს კიდევაც რა, თითქმის რა. ერის დამცირება, ღირსება აყრეს საერთოდ, უამრავი ადამიანი ნაცემი, გაუპატიურებული, შეურაცხყოფილი, ქონება წართმეული რა. მამაო, ვოროთთან ბრძოლის ხელოვნება, ნუ თუ მარტო ბერების და მონაზვნების საცოდინარი ხერხია. ბატონო დავით, აი თქვენ იცით ცნობილი წინასწარმეტყველი ეს სიტყვები ეზეკიელისა. ვაი მწყემსებსა, რომელსაც თავის თავს მწყემსავდნენ და არა სამწყსოსა. ეს ევალება არა მხოლოდ სასულიერო პირებსა, არამედ საერო ხელისუფლებასაც. ისინიც არიან ერი მწყემსები. როგორ გეკადრებათ? რაზეა ლაპარაკი რა? სწორედ რომ მაგათი მოდის ყველანაირი საცდური. მაგათმა უჩვენებენ თავისი უზნეო ცხოვრებით ერს მაგალითს, ასე ვთქვათ, ბჭყალებში რა. და თქვენ იცით კარგად რომ რა ესე იგი გარყვნილებით და იმით ცხოვრობენ რა, ბევრნი რა მათგანი რა. აუცილებლად ეს ევალება ხელისუფლებას ევალება. მაგრამ ხელისუფლება თვითონ არის ასე ვთქვათ გადართული დასავლურის მასობრივ კულტურაზე და ის რა უნდა ასწავლოს, როგორ უნდა დაიცვოს ახალგაზრდობას რა. კი, მაგრამ არჩევნების დროს ეს ხალხი ნუ თუ ასე არის დაბეჭავებული, რომ ვერ გაურჩევია ვის მისცეს ხმა და ვის არა. თუ ისეა მოწყობილი, რომ გინდა თუ არა, მაინც იმას აირჩევენ, ვიც არის ჩაფიქრებული. თუ როგორ არის? დამთავრდა უკვე ბატონო დავით. დამთავრდა უკვე რა. აი ეხლა უკვე დრო მოვიდა, რომ უკვე ჩვენ მართალია მთავარი ბოროტება ქართველმა ხალხმა მოაშორა, მაშინ არჩევანი სხვა არ იყო რა. მაგრამ აი ეხლა უკვე უფრო და უფრო უნდა შევეცადოთ, რომ ეროვნული ხალხი მოვიყვანოთ ხელისუფლებაში. ეროვნული ხალხი, ეროვნული, რომელსაც აუცილებლად წესრიგს დაამყარებს უნივერსიტეტებში და სკოლებში რა. რომ გავზარდოთ ჩვენ მამულიშვილები და არა რაღაცა ესე გადაგვარებული რაღაცა დასავლური პროდუქტი რა. პროამერიკული პროდუქტი რა. აი რა შევიმუშაოთ ისეთი მამაო, რომ წინ ეს ხალხი დაპირებას იძლევა ხოლმე, ამას ვიზამ, იმას ვიზამ, ამას გავაკეთებ, ავაშენებ, დავამშვენებ და არ შეიძლება რომ ამ სახარების წინაშე ან რამე დავაწერინოთ ხელწერილი ფიცი და წინ ვათქმევინოთ. სკოლებში შემოიტან რჯულს, შენ რო გახდე პრეზიდენტი. ბატონო დავით, პრემიერი. თქვენ არ იცით ამერიკის პრეზიდენტები რომ ბიბლიაზე დებენ ფიცს? კი ბატონო, მაგრამ მერე რა? ბიბლიაზე ფიცს და იმ ბიბლიაზე სადაც მამათმავლობა დაგმობილია და მერე იმ ერთსქესიან და კანონებს ღებულობენ. ეს არის ფარისევლობა ჩვეულებრივი. აქ რაში ჭირდება ჩვენ უნდა მოვიყვანოთ ხელისუფლებაში მართლა მართლმადიდებლები. მართლა მართლმადიდებლები რა. და მადლობა ღმერთს ასეთები არიან საქართველოში რა. მაგალითად როგორც პატრიოტ ალიანსში არიან ესეთი ხალხი შეკრებილები, მაგალითად რა. მორწმუნე ხალხი, მამულიშვილები უნდა მოვიყვანოთ ხელისუფლებაში რა. საზღვარგარეთაც ბევრი არის პატრიოტი ქართული. რა თქმა უამრავი ბატონო ჩამოვიდნენ და შეგვიერთდნენ და აუცილებლად ღმერთმა ქნას რო ეს მოხდეს რა. ღმერთმა ქნას რა. მაგრამ მარტო ცხოვრებას თავის კაბინეტებიდან ალბათ ხედავენ ბატონო დავით. ესეთი არნახული გაჭირვება სადგი როდის გინახიათ ნაგვის ბუნკერებში რომ ხალხი იქეგება გადე თბილისში ნახეთ ყოველ ნაბიჯზე რა. ესეთი რამე არასდროს არ ყოფილა. რო განიკითხავენ ესე ეხლა წარამარა კომუნისტებს ყოფილი. მაგ დროს გინახიათ ნაგვის ყუთებში ვინმე იქეკებებს რო ვინმე? არასდროს. მამა, ვიქნებ მართლა არ ვიცით ლოცვა როგორ უნდა ვლოცულობდეთ ღვთის წინაშე. ბატონო დავით, ლოცვებიც ვიცით, ყველაფერი ვიცით. იცით რა რჩებას ვაძლევ რა, გულითად ილოცეთ რა, გულითად. აი როცა ვკითხულობთ ლოცვას, გინ მამაო ჩვენო, გინ აცხოვნე ღმერთო ერი შენი. აი ეს ლოცვა, ცნობილი ლოცვა. გულით უნდა წავიკითხოთ რა. გულითად უნდა წავიკითხოთ ლოცვები რა. ჯობია მოკლე ლოცვა წავიკითხოთ, ოღონდ ყურადღებით და გულითად. ვიდრე გრძელი და როგორც ავტომატი, ესე რო კითხულობენ ხოლმე, ოღონდ და წავიკითხო. და თან თუ ვინმეს არ პატიობთ, ღმერთი პატიობს მაშინ ჩვენ. რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარც ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთან. ამიტომაც არის ნათქვამი. რა თქმა უნდა, უნდა გვაპატიეთ, მაგრამ იცით როგორ არის რა? დღეს ესეთი დროა ამ ბოროტ ძალებთან წყნარი მშვიდი და დალაგებული ლაპარაკი არ გადის. ბატონებო, არა. ისინი აქეთ სარგებლობენ. როგორც ვთქვათ, იეღოველის სექტანტები. თუ მაგასთან წყნარად დაიწყებ ლაპარაკი, ამით სარგებლობს რა. რომ თავს შეგახვიოს თავისი ესე სისულელე რა და მკრეხელური სწავლება რა. დრო მოვიდა რომ ცოტა იცით რა. მუხტი დავაბრუნდოთ ჩვენი რა. მუხტი ეს ეროვნული რა და სხვანაირად ვილაპარაკოთ უკვე რა. თორემ აქეთ შედით მაგათ ის აქედან გამოდის რა. მარტო სიტყვით ეკლესიას პატივცემენ და პატრიარქსაც რა. პატრიარქი და ეკლესია და ამბობს ხან სინოდის სახით რომ ნუ იღებთ ან კანონს, გევედრებით, ამას ნუ აკეთებ. აბორტი შეწყვიტეთ. აბსოლუტურად არაფერი. მაინც ყველაფერს რასაც მათ უნდათ იმას აკეთებენ. ხდება იქ უფრო დასავლური ბრიუსელი და ვაშინგტონელი ბიძებისა უფრო ეშინიათ, ვიდრე თავისი ეკლესიის და პატრიარქის და სინოდისა. აი ეს არის ჩვენი უბედურება. რატომ არ ვირაზმებით მთელი ერი? აი დავუშვათ ერთ რამეს დავაყენებ საკითხს ესეც. ჩვენმა უწმიდესმა ყველასაგან საყვარელმა პატრიარქმა ჩვენთვის ტანჯულმა და უკვე აი რა დღეში გვყავს ჩაყენებული. დიახ, დაბერდა უკვე კი. ბრძანა ერთხელ გამოვიდა და ბრძანა ესეთი კითხვა, რომ შეწყდეს საქართველოში ჩვილთა მკვლელობა, აბორტები. ეხლა მე ვსვამ კითხვას. ვინ აიტაცა ეს კურთხევა და ვინ გაატარა, თქვათ, კანონის ზალით მიიღო, რომ შეწყვეტილიყო. არავინ არ მიიღო ყურად ესა. მაგრამ მე რას ვფიქრობ, რატომ არ აყვა პატრიარქის ამ კურთხევას ყველა ეპარქია, ვისაც ეხება, რომ მხარი დაუჭიროს უწმიდეს თავისი მრევლით. კი. მე არ ვამბობ ეხლა ყველაფერი რომ მთავრობას დააბრალო, რატო იმ წუთში სმირნაზე არ დადგა და პატრიარქის კურთხევა არ გაატარა და აბორტები არ შეწყვიტაო? კი ბატონო, მაგრამ რახან არ აკეთებს, ხო? შენ ხო ხარ აგერ ამდენი ეპარქიები, ხო? 30-ზე მეტი ეპარქია. გამოდი რა, მიტროპოლიტი ხარ, ეპისკოპოსი ხარ. შენ მრევლთან, შენ მღვდლებთან ერთად, რომ ესე ბრძანა უწმიდესმა, ეს არის მკვლელობა, ანუ კიდე აღამახ ხანს უჩეხია ქართველი ერიდან. არა ის კიდევ ის არის, კაცო, იმასთან შედარებით. შენ რო კლავ თვითონ ღმერთის წინაშე, ეს უფრო მეტი ცოდვა არა. გაბრიელს რო ნანახი აქ ქონდა, ხო გახსოვს? აი ეგ დამავალა, მე ყველგან ამის იმიტომ გავკადნიერდი ეხლა რომ თქვენთანაც რო ესე ხმა მოვიდგი რომ მამა გაბრიელმა მითხრა, შვილო, აი ეხლა რაც მოგიყევიო, აი ეს ხილვა ღვთისმშობლის. კი. ყველგან ამის შესახებ ვილაპარაკეო. და ისე ვიმეორებ ეხლა თქვენთან ერთად მამა. დიახ. ჩვენ თუ ვართ მრევლი, ჩვენ თუ გწამს ქრისტე, პატრიარქმა რო ბრძანა შეწყვიტეთ მკვლელობაო, თუ მთავრობას არ ესმის, დავანახოთ რა ძალა მართვადიდებლობის. ყველა ეპარქიამ ამოუდგეთ მხარში პატრიარქის ამ კურთხევას და ეს აღამახმად ხანი ჩვენში მოკლათ რა. მართალია. ბატონო დავით, იცი კი ქადაგებენ სასულიერო პირი, როგორ არ ქადაგებენ, მაგრამ ამას საჭიროება კიდე რაღაც ისეთი კანონების მიღებაც რა, საერო ხელისუფლებისგანაც რა. კიდე ზომების მიმაბა ეგერთით მეორედ ამის ეს არის გარკვეულწილად, მთლიანად არა, მაგრამ გარკვეულწილად უზნეო ცხოვრების ანარეკლი, ბატონო დავით. ეს არის აი ესე რომ დანერგილი ეს გარყვნილება უზნეო ცხოვრება, ამის ანარეკლი და პლუს კიდე ამას კიდე ემატება სოციალური სიძუყჭირიც რა. ეკონომიკური სიძუყჭირიც ასე ვთქვათ. ანუ ამისთვის აღარ გცალია უკვე, ხო, ესე გამოდის. აი, პირობებიცაც უნდა იყოს იმისთვის, რომ ოჯახმა თვითონ იყო დაინტერესებული იყოს გამრავლებაში. და შესაბამისი უნდა იყოს ატმოსფერაც ქვეყანაში. გაიგეთ? აბა ნახეთ რეები ხდება რა. როგორი უზნეობა იმ ყოველ ხშირად მოდიან მამაო ნახეთ ეთი მეტროში უკვე ესკალატორებზე რა რეები ხდება რა რომ გადახვეულები ესე კოცნენ ერთმანეთს და რა ხდება საერთო ქალაქში და რა უბედურება და რეები ხდება ნუ თქვენ კარგად იცით არა ზნედაცემაა გეუბნები ზნედაცემაა და აი ჩვენ თუ არ შევაჩერებთ ამას შეაჩერებს მაღალი ღმერთი და რა გზით შეაჩერებს ხომ იცით უბედურების და განსაზრდელს რო დაუშვებს უფალი. და მერე ვის გადააბრალებენ მერე რა. ჩვენი ბრალია ყველაფერი ერთი სიტყვით. აი ეს. შენ გეტყვი ისეთი ვაჟკაცი მეომრები ვართ ეხლა რომ გარშემოსეულ მტერს ნახევრად მორწმუნეები მოვერებით? წმენაში მაინც გავძლიერდეთ, მამო. მართალი ბზანდებით, კი, მართალი ბზანდებით რა. აი ეს არის რა, უნდა დაიწყოს გარდატეხვა უნდა მოხდეს საქართველოში ბატონო დავით. მოდი პირდაპირ ვთქვათ რა. ასე ჩვენ ვიმყოფებით ეს კი ყველანაირ ესე იგი ზნეობრივ ტუპიკში რა. რაღაცა უნდა მოხდეს, ასე უკვე გაგრძელება შეუძლებელია უკვე რა. ეს ქვეყანა უკვე არ არის საქართველო რა. მე მახსოვს თქვენ ერთხელ იქადაგეთ ამბიონიდან. ეს იყო ჩემთვის საოცარი ესე იგი შიშის მონგრელი რაღაცა რომ საქართველომ ჩემ სიტყვებით რაც გამახსენდა ვიტყვი. დიდი ხანია უკვე წააგო ბრძოლა ეშმაკთანო. მაგრამ არ შეგეშინდეთ. ბოროტ ძალებთანო. არ შეგეშინდეთო. ესე იგი, უფალი მოწყალიაო და მაინც ესე იგი ღვთისმშობლის დაცვით აქედანაც კი გაგვამარჯვებია. მიუხედავად ჩვენი უღირსებისა, მაინც გამოგიყვანს სწორ გზაზე. თორე ისე უკვე დამარცხებულები ვართ. ისე დამარცხებული ვართ. ეს ბრძოლა ჩვენ ამ ბრძოლას ჩვენ წავაგეთ ბატონო დავით. წავაგეთ. ვაღიაროთ მაშინ და დამდაბლდებით, იმიტომ რომ ძალიან ამაყები ვართ. ყველაფერში მაგრები გვგონია ჩვენი თავი. თუმცა ისე ვიმეორებთ, რომ ამასაც დაუშვა ღმერთი, რომ ჩვენ ვიგზნო და დავინახოთ ჩვენი თვალებით ჩვენი არარაობა და სისუსტე. ალბათ მაგიტომ, არა? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა მაგიტომ რა. კიდე დარჩა რომ რაღაც აი სად მიწაზე რო ცხვირი გვაქვს დასარტყმელი თუ რა დაგვრჩა ისეთი. აი მე მომიყვან ხოლმე მაგალითს რა ოქტომბრის რევოლუციამდე დაახლოებით ერთი წლით ადრე ეგ რუსეთში მოხდა ეს ამბავი. ესე იგი ოქტომბრის რევოლუციამდე ერთი წლით ადრე დაახლოებით ერთ მართლმადიდებელ ახალგაზრდა ქალიშვილს უნახია ესეთი სიზმარი. რაღაცა ხედავ ბრძოლის ველს რა. ეგ ანტიქრისტიანული ძალები დგან ან ერთის მხრივ ძალიან ბევრნი და ჩვენ მართლმადიდებლები შედარებით ცოტანი ვართ რა. და ბრძოლა მიდის და მერე ვხედავთ რომ ვაგებთ ბრძოლა და წავაგეთ ბრძოლა. და უკვე გამოპრანჭულები, უკვე გახარებული ანტიქრისტის ძალები უკვე როგორც გამარჯვებული ესე გამოდიან და ზეიმობენ. მაგ დროს დავინახე რომ ერთი ბუჭა შეუიარაღებელი მართლმადიდებლები გადავიდნენ შეტაკებაზე მოულოდნელად. ამ შეიარაღებულ ანტიქრისტის ძალებზე. ცოტა ხნის მერე ვხედავ მთელი ველი არის დაფარული მაგათი იმით. გვამებითა. და მე რომ მოვედი იმ ერთ-ერთ მართლმადიდებელ იმას მეომარს ვეკითხები, კაცო, რანაირად მოიგეთ? თქვენც ხო არც იარაღი გქონდათ, არც არაფერს რა. და მაგან ესე მიპასუხა, ბოკ-პამოკ რა. ღმერთმა გვიშველაო რა. რა ცოტაა? აი მსგავსი რამე საქართველოშიც მოხდება, მინდა გითხრათ რა. ეს კარგად დაიმახსოვრეთ. დიახ, ჩვენ გვწამს მამაო. დიახ, წამს. და ამიტომაც გვაქვს დიდი იმედი, მიუხედავად იმისა, რომ აი რა დღეშიც ვართ, ხო? ყველა ჩვენთაგანი, აი ყველა ქართველმა ჩვენ თავში რო ჩავიხედოთ, ჩვენ სულში, ჩვენ ოჯახებში რა ხდება, ყირაზე ვარ თავიდან ბოლომდე, მაგრამ უნდა მომხდარიყო ეტყობა რა მამაო. რაღაცა რომ ქართველი უნდა აკროლებული იყო, მომკვდარი იყო, ეს 4 დღის მკვდარი იყო, სულიერი დღეებია, გარკვეულ 4 იქნება თუ რა მნიშვნელობა აქვს. და მერე მოვა ჩვენი მხსნელი, მაცხოვარი, რაღაცა სასწაულებრივი გზით ქართველებს ფეხზე აუცილებლად ჩვენ გავიმარჯვებთ ბატონ დავით. აუცილებლად რა. და აუცილებლად არ შეიძლება რა. საქართველო უნდა წავიდეს თავისი გზით. საქართველოს არის აქ თავისი მესიანური როლი. ბევრს ეს არ სჯერა, ბევრს გონია რომ ეს არის რაღაცა ლამაზი ლეგენდა, მაგრამ მე მათ უნდა უთხრა, ძალიან ცდებით. ეს არ არის ლამაზი ლეგენდა, ეს არის ჭეშმარიტება და მალე დარწმუნდებით რომ ეს ასეა რა. მეფეც გვეყოლება ღვთისწყალ. მეფეც გვეყოლება ჩვენს რუსებს და სხვებს კიდე სხვა ერებსაც. დიახ. აუცილებლად. და ჩვენ გავიმარჯვებთ რა. მერტის მადლით. დიახ. კი. ეხლა გადავიდეთ კიდევ გავიხსენებ ერთ ორ შემთხვევას თქვენთან ხშირად ყოფილვარ აქ და ყოველთვის უდიდესი სიხარულით წირვის შემდგომ ტრაპეზზე განგვიცდია თქვენი სიტყვები, თქვენი ქადაგები, თქვენი დიდი მომსახურებით, სიყვარულით და მოგიყოლიათ ხოლმე რომ აი იმ ოთახში აქედან რომ ჩანს არის ძალიან ბევრი ხატი, სადაც თავის დროზე ვფიქრობ მირონიც კი წამოსულა. დიახ, აქვე მაქვს. ხო, და ის ალბათ ჩვენ ცალკე გადავიღებთ. რა თქმა უნდა, ბატონო დავით, კი. ნახე სერაფიმ საროს როგორი ხატი მაქვს რა. მამო, აქ მირონდენები ხო იყო და რაღაც თვისშობლის გამოცხადებაც იყო გონი არა მამო? ნუ ეხლა ეს არ არის საქვეყნოდ. საქვეყნო არა. აი ეს წმინდა ბარბარის ხატი მაგალითად რა. მე კი გავწმინდე სულ იყო წვეთებში, მაგრამ მაინც დარჩა აი ეს ხო ხედავ. მირონსადენდა ხო? აი ეგ უკანაც კი, უკანანაც და აქ სულ იყო წვეთებში, მერე დროთა განმავლობაში გავწმინდე მერე წვეთები, მაგრამ ეს თვითონ ის დარჩა რა. აქ ღვთისმშობელის ხატზეც იმაზე აი აქ ეხლაც ჩანს, აი. და ეკლესიაში სხვა ხატებზეც, ნუ, მაგრამ მიქელ თავარანგელოზია, ხო? კი, დიახ, ხო. ეხლა ვაკეთებ გადაცემას. ხო. ეს ხო ბატონ დავით თარხამოვრავის დაწერილი ხატია. ოღონდ ეს არის ასლი. და ამის ორიგინალი უნდა შემოსწიროს ახლა ჩვენ. ხო, დიახ, აი ეს აპოკალიფსური. ქვემო ორი? აი ეს ხო, აი. თეთრი, მოთეთრო. თეთრი, მოთეთრო, ხო. აპოკალიფსის სიუჟეტის. მაგრამ ეს არის ასლი, თორემ თვითონ ხატი ასეთი ზომისაა რა. ძალიან მიყვარს თამარ მეფე რა. აი თუ გინდა ჩავთავ რა. ჩემი კუთხე. ხო, მას შემოკარგება. მობზანდი თქვენ ჯერა. აი ეს არის ის სასწაულებრივი მირონი. რომელი მამა? სურნელოვანი მირონი, რომელიც დის ხატებიდან. რუსთავში. რუსთავში, დიახ, ქალაქ რუსთავში კი. ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს. ბატონო დავით შემოკარგო და მობზანდით. ერთმა დალოცოს. მოდი. ერთმა დალოცოს. მოდი. ღმერთმა დალოცოს. აი მარჯვენა ხელზე გიცხობთ, მოდი რომ თქვენ ნახოთ როგორი ზებუნებრივი სულნელებაა რა. მოდით. აი ნახეთ, მართლაც ღვთისგან რაც არის ყველაფერი საუკეთესოა რა. წარმოიდგინე. აი შეუდარებელი სუნია რა. მარტო ამან არ უნდა მოვცილოს ადამიანს ქრისტეს. დიახ, აბა. არაფერისგან თითქოს, ხო? დიახ, კი. საებრივი სასწაულია ეგ. ჩნდება ხატებზე და თითო ხატი დევს ამღელა თებში. და ივსება თებში. და ყველა არხი დუმს და გაჩუმებულები არიან. სახლი რო ვაკურთხე იმ მარიკასი რა. იქ ქადაგებაში ვამბობ რომ ამ 20 წელიწადში რაც ნუ სასულიერო პირი ვარ. რა ზეთი არა მაქვს ნაყიდი რუსული ბერძნული სურნელოვანი ზეთები არა? მსგავსი სუნი არა რა. მაშ. ღვთისმშობლის ამ ხატიდან დაწყებულა 7 თვის წინ ეს ასეული. თქვენ გახსოვთ ალბათ ეს ხატი იმყოფება ივერიის ღვთისმშობლის ხატი მცხეთაში დედათა მონასტერში, სამთავროს დედათა მონასტერში. მამა გაბრიელის ძალიან საყვარელი ხატი იყო ესა და ეს სულ პატარა რეპროდუქციიდან დაიწყო მირონის დინება. და შემდგომ მადლი გადავიდა სხვა დანარჩენ ხატებზეც. და აი მოედინება და მოედინება სხვადასხვა ხატებიდან კეთილსურნელოვანი, რაც მთავარია მირონი. ამას მთელი საქართველო უნდა მოექცია წესით რწმენაზე, რომ ადამიანები ვინც ღვთისგან არის, ხო ისისმენს ღვთის სიტყვას. ხო და მეტი ღვთისგან რაღა გინდა, კეთილსურნელება მოდის ეპისკოპოსისგან ნაკურთხია, მძლებმა თქვეს რომ ჰეო და კარგიაო და სადღა არიან ქართველები მაშინ? კიდე რუსეთის ბრალია ჩვენი უბედურება. ჩვენი არაფერი ბრალი აღარ არის ნენა. სარწმუნოებრივად. იქნება სულ აღარა ვართ მორწმუნეები და ღმერთი გვჯის ჩვენს ცოდათა გამო. აბა რა ვიფიქროთ, ა? ესეთ კადრებს მე წლების ათეული წლებით ადრე უყურებდი რუსეთში და ეხლა ღვთისმშობელმა ინება, რომ დედა საქართველო გამოაფხიზლოს. აბა ბატონო, საოცრებაა. 2014 წლის 22 დეკემბერს შევნიშნე კედელზე დასრულებულიყო ივერიის ღვთისმშობელი. წვეთები ქონდა გაჩენილი და თან ქონდა სურნელი. დავურეკეთ მერე მამაოს, ვაცნობეთ ჩვენს მოძღვარს და გვითხრა რომ ადგილი შეგვეცვალა, გადავიტანეთ მეორე მხარეს. დავკვირვებოდით თუ ისევ განმეორდებოდა. იგივე განმეორდა, შემდეგ რამდენიმე ხატზე გაჩნდა ხელახლა და დაიწყო ესე მერონდენა სხვა ხატებმაც. აი თქვენ რა შეგიძლიათ გამოგცეთ კიდე გარდა იმისა თქვენი პირადი განცდა დაუშვათ როგორ აღიქვით ეს ყველაფერი გაგონილი ხო გქონდათ როდინარე ხატების შესახებ, მაგრამ თქვენი თვან ხო არ გენახათ ამ ოჯახში წამოვიდა და აი როგორი ის ქონდათ შეგრძნება სიხარული იყო ამ დროს განცვიფრება რაც იყო ყველაფერი ერთად მოგვიყევით. ყველაფერი ერთად განცვიფრება სიხარულიც შიშიც ბიჭი წასული არის მესამე წელია ჩვენი. სად? მორჩილი. მორჩილად არის? კი. ბერობაზეა შემდგარი. ვიცით. გარკვეული მნიშვნელობა აქვს, არა? ალბათ. ხო და აი მაგალითად თქვენ როგორ თვლით, რატომ მაინც და მაინც თქვენი ოჯახი ამოირჩია უფალმა ესეთი სასწაულის სათვის და განსადიდებლად თავისი სახელის, თქვათ. უბრალო ხალხი ხართ, 4 შვილი ხართ, როგორც ვიცი. 4 შვილი. ესეთი ძველებური სახლი გაქვთ. მოღულელი ჯერჯერობით დადგან არ გაქვთ სიმდიდრე და საშუალება ხო სწორია? მაგრამ რაღაც უფრო მეტ სიმდიდრეს ხომ არ გაზიარად უფალმა ერთი სიმდიდრე. როგორც ჩანს. რასაც ინატრებდა ბევრი მილიარდები არა? რა თქმა უნდა. ანუ საქართველო რა გზითაც მიყავს უფალს არა? მთავარი ორიენტირების რაც არის რწმენა, სიყვარული, ღვთის სასწაულების შეცნობა. თქვენი ოჯახიც ეთყობა ამ გზით წაიყვანა და იმედია რომ ძალიან ბევრი დაინტერესდება ამით. მითხრეს რომ არც ერთი ტელევიზია არ ყოფილა თქვენთან ძალიან სამწუხაროა, ისიც კი რომ ჩვენ ესე გვიან მოვედით. ჩვენ მამა გიორგიმ დაგვაგებინა პავლოვმა. და გამოვეშურეთ პირდაპირ თქვენთან, იმიტომ რომ ესეთი სასწაულის უგულებელყოფა ეს არის აშინელება. მამა გიორგი იყო. ან ან ცხელიო, ნელთბილს ამოგანცხევ აპოკალიფსის ბრძანებს უფალი და რა ვიცი, იმედია რომ ქართველობა ამას მიაქცევს დიდ ყურადღებას და ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი სინანულისთვის კიდევ უკეთესი წინსვლისთვის გამოვიყენებთ. აი თქვენ კიდევ რას გეტყვით? მაინც საინტერესოა კიდე რომელ ხატებზე გადავიდა თავიდან ივერის ღვთისმშობლის ხატიდან მირონი. თავიდან რომელმა ხატებმა დაიწყეს მირონი? ივერის ღვთისმშობლის ხატის მერე წმინდა გიორგი, მერე მიდგომილი ღვთისმშობელი, ბერი გაბრიელი, უფალი ქვასთან, უჭკნობი ყვავილი და რა მერე 3-4 კედელზე ესე წვეთავდა, კედლები სველია ქვემოთ. თქვენ როგორ ხართ დაკვირვებული, სურნელება ერთი და იგივეა და ზოგიერთ ხატს სხვადასხვა? სხვადასხვა. ხო, ესეა რა? კი. ესე ძალიან დიდი სასწაულია. სხვადასხვა სურნელია. ესე განმარტეთ რა ძალიან ხო. სასწაულებს არაფრისგან ხატებია, ღვთის ხატები, მაგრამ აი არაფრისგან რა გაგებით რომ ჰაერში ჩნდება, ესე ვთქვათ, ეს სითხე, მირონი, მოედინება და თან კეთილსუბნელებას გამოსცემს, ხო? ეს არ არის ფენომენი, რომელიც ამტკიცებს მართლმადიდებლური სარწმუნოების კეთილსურნელებას, ერთადერთობას, მის ჭეშმარიტებას. დიახ. იგივე სხვა სარწმუნოების ადამიანებმა ნუ თუ არ უნდა დაფიქრდნენ, რომ ვის წინ ლოცულობენ, ა? თუ კი ჩვენთან არის კეთილსურნელება, ირონის დენა, ეს საოცარი რაღაც არის. დიახ. ერთი მუსულმანის ოჯახი მოექცა ყველაფერს. ერთი კი არა, ძალიან ბევრი უნდა მოექცეს, წესით, ვისაც გონება აქვს და გული და სული. სასწაულები ბევრი მოახდინა. კურნებები. კი, 14 უშვილოა უკვე ფეხმძიმედ. 14 უშვილო თან მრავალი წლის. აა, ესე იგი 14 უშვილო ქალბატონი და ჩვენამდე მოაღწია. კი, სამი ნვალი დადდგა ფეხზე. სამი ნვალი. 6 კომადან არის გამოსული. რას ლაპარაკობთ რა? 25 წელს ყურის აპარატზე. ყურის აპარატი აქვს მოხსნილი. თავის სიმსივნური წარმონაქმნები ჯირკვლები. ეს არის ხოლმე, აი უფლება რომ მოვიდეს მეწყვილე და შევიდეს. დილის 7 საათიდან ღამის 2-მდე. ესე იგი ესეთ ვაცში ხართ უკვე? ესე ვარ. ერთმა ძალამ მოგცეს ჩემო მარინე. მადლობა. და დიდმოწამე მარინეს ლოცვამ შეგეციოთ, რომელსაც ეშმაკი ესე ყურებით ყავს ხოლმე დაჭერილი ხატებზე და მისი უხრწნელი მარჯვენა ზუგდიდში ღვთისმშობლის კვართთან ერთად არის დაბრძანებული. მრავალი წლის წინ მოვიხილე და ვიამბორე და წამსვლის დიდი წმიდანი თქვენ ყველას მეტად შეგეცევათ. დაიხარეთ. თქვენ მეუღლეს რა ქვია? ტარიელი. ბატონო? ტარიელი. ტარიელი. ღმერთმა აი ტარიელს მიცეს ის გვირობა და ვაჟკაცობის ძალა, რომ აი ამ ხება დიდ სასწაულებში თქვენ ამოგიგებთ ხარში და სიმშვიდით, სიყვარულით შეგაძლებიოთ უფალმა აი ამ დიდი ჯვარის ტვირთვა და მრავალ ქართველს მოუწოდებდი, რომ შეძლების და გვარად, თქვა ძალიან ბევრი ნუ მოვა. ცოტა ხალხი მოვიდეს ისე რომ არ შევაწუხოთ ეს ოჯახი, მაგრამ არც უღულებელყოთ ეს ამ ხელა სასწაული, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა მიიღოს აქედან მადლი. გაგხვდით ღირს იმისა, რომ მირონი ვიცხო? კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მოდით ახლა სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ამინ. მადლობ უფალო ყველაფრისათვის. გავწმიდე, განგვანათლე, მოგვმადლე სიყვარული, ცხოვნების გზით გვატარე, ჩვენ და ჩვენი ერი, ქართველი ერი, ჩვენი ოჯახის წევრები, მტრები მოყვარედ მოგიქციე. უშველე ჩვენ საქართველოს, ღირსი მამა გაბრიელის ლოცვით, ყველა ყოფი ხატის ხატზე ყოფი წმიდანების ლოცვითი შუამდგომლობით. გაგვაძლიერე უფალო, უწმიდესი გაგვიჯანმრთელე. თუ იმეს რამე ეშლება ჩვენი სამღვდელობიდან, სწორ გზაზე დააყენე. განკითხვა მოგვაშლევინე და სიყვარული და ლოცვა გვასწავლე. დაგლოცე და განწმიდე საქართველოს ეკლესია და თითოეული ჩვენთაგანი. ამინ, ამინ, ამინ. მინდა გითხრათ კიდევ ერთ სასწაულზე, რომელიც ჩვენს ოჯახში მოხდა. რამდენიმე ხნის წინ მამა გიორგი პავლოვმა, როცა მოსალოცად ვიყავით ჩასულები, მაჩუქა თავისი სურათები. ერთ-ერთ სურათს წამოვიდა მირონი, რომელიც გამოირჩევა განსაკუთრებული სურნელით.